აფხაზეთის დე-ფაქტო ოკუპაციიდან გავიდა 31 წელი. ამ პერიოდის განმავლობაში დეოკუპაციისთვის გაკეთდა ძალიან ბევრი რამ, თუმცა არასაკმარისი. ჰაკი აძვას ნოველას კომიქსად გამოცემას აქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი მიზანი. ჩვენ გვინდა დავიწყოთ ჯანსაღი დისკუსია ოკუპაციის პრობლემის შესახებ და ყველას ვაჩვენოთ, ვინ არის ჩვენი ნამდვილი მტერი. ჰაკი აძბას ნოველას გარდა მხატვრული ღირებულებისა აქვს მნიშვნელოვანი პოლიტიკური და ისტორიული როლი. ნოველაში აღწერილია ნამდვილი ისტორია. ეს არ არის გამოგონილი ამბავი. შესაბამისად, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს ისტორია არის გზა დეოკუპაციისკენ. ჰაკი აძბას კომიქსი გამოიცემა ქართულ ენაზე, ხოლო ახლო მომავალში აუცილებლად აფხაზურადაც. თუ თქვენც იზიარებთ ამ პროცესის ისტორიულ მნიშვნელობას, დაგვიჭირეთ მხარი ორბელიანი მეტის პლატფორმაზე და ჩვენთან ერთად გახდით პირველი ქართულ-აფხაზური კომიქსის გამომცემელი.